საქართველოს პრემიერ-მინისტრის განცხადებას ეგრეთ წოდებული ქამრების შემოჭერის შესახებ ეხმაურებიან ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებიც. თელავის ვიცე-მერის განცხადებით ქალაქის ბიუჯეტში ადმინისტრაციული ხარჯები მინიმუმამდეა დაყვანილი. წლევანდელ ბიუჯეტში გაწერილია მერიის თანამშრომელთა პრემიებიც, თუმცა თენგიზ მთვარელიშვილი აცხადებს, რომ პრემიებს თანამშრომლები გაწეული შრომითი საქმიანობის პროპორციულად მიიღებენ. თვითმართველი თემი თელავის მუნიციპალიტეტის გამგებლის ალექსანდრე შათირიშვილის თქმით, აღნიშნული განცხადება შრომით ანაზღაურებას არ ეხება, რაც შეეხება პრემიებს. მისი თქმით, პრემიის რაოდენობა წინა წლებთან შედარებით ორჯერ არის შემცირებული. შათირიშვილი აღნიშნავს, რომ დანახარჯების შემცირება შესაძლოა 12-დან 15%-ამდე საწვავის, სატელეფონო მომსახურების და საკანცელარიო საქმიანობის ხარჯზე მოხდეს. ადმინისტრაციულ ნაწილში გვაქვს ძალიან რაციონალურად დაგეგმილი ბიუჯეტი. ჩვენი მოსვლის დღიდან პირველი ნაბიჯები გადაიდგა იმ კუთხით, რომ შემცირდა საწვავების რაოდენობა, ლიმიტები, და მე მინდა დაგარწმუნოთ თქვენ, რომ ყველა ეს თანხა, ყველა ეს თეთრი, რაც კი ხარჯება ადმინისტრაციისთვის, ხოლმე ემსახურება იმას, რომ შევქმნათ ეფექტური სისტემა. ჩვენ ბიუჯეტში გაწერილი გვაქვს პრემიები, თუმცა კიდევ ერთხელ ხაზი მინდა გავუსვათ, ჩვენ ადრევე დავაანონსეთ, რომ ყველა პრემია, მათ შორის არ იქნება ესე გაცემული, ასე ვთქვათ, ზოგადად და ყველა სერდროულად. ასე მთავარი ამოცანა ჩვენთვის არის, რომ ეს იქნება დამსახურების მიხედვით, შედეგებზე ორიენტირებული პრემია. პრემიები შეეხება გასულ წელს და ყველა წინა წელს იყო 4 პრემია მუნიციპალიტეტში, წელს ჩასმული გვაქვს 2 პრემია. ხოლმე, ნუ გაიცემა თუ არ გაიცემა, ეს ალბათ მთლიანად საქართველოში იქნება ერთიანი გადაწყვეტილება. რაც შეეხება დანარჩენ ადმინისტრაციულ ხარჯებს, შეგვიძლია შევამციროთ როგორც იყო. 12%-ით 12-დან 15-ამდე შეიძლება შემცირდეს საწვავის, სატელეფონო მომსახურების და საკანცელარიო სხვადასხვა ხარჯები. აი, ეს საშუალება გვაქვს.